Mogę stanowić mojego robocza mi zachęli mi fly hope i trzeba się mógł tego zapyt pilzit OPS gameplays mojego robocza lędy diga moch mało ryba moch kwa pilzit OPS da prawo wisi gada czy kodatorom gada kwego jest tam aszy rogo czy zit pilzit OPS tak jadu jest akszeni aris erti się mkune lebiskan da ets tak tak czy jest czartuli podyszit podyszit po esa jest erti się mkune lebiskan da czemu jest esa jest erti mi zezu turat omis pamu da chalchi masrom gada mego pilzit OPS da est resztatka czy ono robit pilzit OPS Csodak egy dolgok olyan, amit tudom, amikor piadit szorba, x aula, i k2-t rámerom, de tam plusz kreatív számú videóm konna dasa debi arxe, de modi a hausó volt, kadó hedot, meg a barabó szkénép, szraszkénép, a rogó szkénép, mert például a cálián kamakopilóar, az a gameplay, és amit tudom, hogy kip nem magas, virgét hújt, a didi média armakszor, hogy kip magram, it's okay bro modi gadao khedot skinebs noa karaperi seti a is skinebia rats ko ak ke batono ai ak me pedat momentuna is skinebi nu martsa kargi skinebia ubrol da yak ara vapileb rom davkharjo tankha pul shaichqs ara vapileb bichebi tan chinurat aris da eg aris zalyan tsudi zas chon somskoseb oawi რაც სკინები არის მსგავსი აქ ცოტა ანიმაციებია შეცვლილი ესეთი სკინი ლოლიპოპი ნუ ხო ლოლიპოპის მსგავსი ყოველ შემთხვევაში აქ დაგიფთვათ შეიძლება არ ვიცი ნუ ესეთი ლამაზი სკინი ნეტა იმედია დაემატება კიდე დისკრიფშენში ეს სკინები მართლა მაგარი სკინებია და რითაც მე მართლაც რომ მაყოფილი ვარ ასე მომდი გადავხედოთ ფლექს პას და ეს ვიდეო თუ ავა სადღაც რამდენ ლაიქი იქნება საკმარისი ეს ვიდეო თუ ავა 500 ლაიქზე ნუ კაი იყოს კაი 400 იყოს რა ეს ვიდეო თუ ავა 400 ლაიქს აუცილებლად გადავიღებთ ვიდეოს თუ როგორ უნდა ჩაწეროთ build topi ა კაი გადავიდეთ აქ flex pass-ზე აქ ისეთი არაფერი ნუ ხო ეს skin იყო იყენდებოდა ჩოულებრივზე ჩოულებრივ კიდე description-ში ნუ ესეც აიყო აჰა ნუ ხო რა რაღაც skin-ები იყო რაღაც skin-ები დამატებულია ნუ არაფერი ესეთი განსაკუთრებული ნუ ეს წინა სეზონის skin-ებია ზოგიერთი რა ესეც წინა სეზონში იყო კარგად მახსოვს მოდი ვშოთ დავიწყოთ gameplay და ნახოთ რა იქნება. ასევე ჩვენ მოხვდებით solos. Solo გვინდა ჩვენ, solo. Ну, какие-то дочедები აქ ამთამაშს, მაგრამ ოუ. ამგარი ანიმაცია. Вот что-то дочедები აქ ამთამაშს, მაგრამ უნდა შევეგუოთ. Ping-ის მხრივ აქვს дочедები. А че ხება графиკები? Графиკები ультразе მიყენია როგორც ყოველთვის. აკრებია. Ну, хо, დიდი არფენი. რომ გითხათ რომ თამაშს ხშირად ვითამაშებთ თუ მოგატყუებთ, ნუ მართლა რო პირ მაგრამ თამაშის ხშირად გადაღებას, ნუ გადაღება შეიძლება გადავიღო კვირაში ერთხელ, ან შეიძლება ორ კვირაში ორჯერ ან ერთხელ, რავი, არ აქვს შეიძლება მაგას. უბრალოდ როგორც ეს ხშირად არ ვითამაშებ ამას. სასტავს სკენები აქვს? რა უცნაურია. შეიძლება ბიჭო მომენტ ბოტებიც იყვნენ ისინი რა. ო, თან ჩინურია სასტავს, და მას ამ ბევრი ჩინელი თამაშებს დარწმუნებული ვარ. მაგრამ ბოტები რო არიან ეკეხოს რა. თან და ამ ბოტია. તો ჩე ისონ შეხოლა. ვეი შემა ხაია ვანჩი. ჩოგოლ ჯახსა ცა. ა, ველკამ ტუ მა ეირ ტაქსი. დის შიენში. ჯო ბუ ინგა იენფა ჩუ რენ გონ ჩი ნენ ჩი ჩი რენ გე დი ენ ჯე ჰონ ვანი ერ. ჯენ დე შე ჰუი ჩი. ჩე ი შე გე დი ერ. ორ საათის მერე რო ჩავიდა პერსონაჟი რა მაგარია. არა, ნუ ცოტა სხვანაირია რა. მაგაზე 200-ზე არ არსებობს ასე. ცოტა სხვანაირია, ნუ ანიმაციებია, სხვადასხვა, ნუ მაპი კი იგივეა. რაღაც აღწევა შეცვლილია. ნუ თავი შევაფა ცოტა მაგარი ხარო, შევალთ. ნახოთ აბა ერთი რა იქნება რა. ოპა, ბიჭო, აი რაღაცები ვერ გავიგე სასტავ, რაღაც აი ისეთი რაღაცები აქვს, რომ აუ ძალიან უცნაურია რა. აი ეხა რეალურად ეს რა არის, არ ვიცი რა. რა ხედა. თავშეშ თვითონ. მოიცი თამაშს ეს მას დაუწერთ, ორე, აი 17-ად დიდი ხმა აქვს სასტავ რა. და ძალიან შემაწუხებელია. აუ არა რა, თავისებური თამაშია სასტავ რა. აბოი. მუღამის თემა, просто პინგი რო არ იყოს ოფში გასწორები. Там писали мацера банзия, бичо.
ეს აბეთ ჯაგანას ვიძახენ. არა, არ შუბეთო, არ დაიყო ეს შესაძლებელი თორსები. მიედითებდან ერთი დაკლიკებით ღაშენების კალაში არ ედითებდა თორსები. აი, უბრალოდ ნახეთ როგორ აგვიანებს ა. აი, უბრალოდ აი აგვიანებს ერთ თემას ესთან. აი, ორი საათის მერე აედითებს ა. ცუდია, მართლა ცუდია. აი, პინგი რო კაი იყოს და ინგლისურად რო იყოს ვაფშე გასწორებდა. რაღაც თავის მინუს პლუსი აქვს მოკლედ რა. მოგებით რომ მოგებით ეგ თქვენ სხვა იცით სასტავა რა. ცოტა იმედი მომიცავთ რომ მოგებით. ოპა, დაიძაბა სიტუაცია, ნახოთ რა სიტუაცია მოწინააღმდეგე. ოპა, მინიგანია მოვიდა. ნაის, კაია. მინიგანი მომწონს. უბრალოდ აი 2 საათის მერე. აი ანიმაციები მომწონს რა მოდის ახლა ის ისა რა, მუთი. არ ბიჭო, ავიტო. რაღაცა თავის მინუს პლუსი აქვს მოკლედ რა. ეს მოვიდა საათი ამ ერთ დონეს. ჩილ გეიმპლეის თან საფაფები გიმეთ. ჯაკთან და ადავდო, კიდევს. ა ცოტა დემიქს აყენებს, ბრა. აი. გულიშითია რა გიასას დავიმენა. კამფი რა ცოტა ზიანს აყენებს, აი. აუ, ძალიან ახსანიშნავია სასტავ რა. ძალიან ცოტა საყენებს ინს და ძალიან ბანძობა ეს. ახლა როგორ ჭედავს შემი. რავი. ნახდი კრეატივი ბევრად მიჩვენია მართლა გუნდ. კიდე ბოტია და. ხორი საათის მოდა. ოცა. არის ეს და. აუაკ სკალი წარმომიდგენია რა იქნება ჩემ. 2 საათის მერე მოხდება თქვია. ენდი. Let's go მიდი. აა ვიეს. ეს ა როგორ სასტარენ ფისია კეთებს. აა შენ. აх, კიდე კაცია და. ბუნ ბოტია იასნა. მაგრამ ვეჭე ბეიტი რა მეტი, აი მე ბოლოში ხომ მაინც იქნებიან მოთამაშეები. აუ, წესით ხომ უნდა იყოს ახლა ბოლოში მაინც მოთამაშეთო. ყველა პონჩი. ე. მაგარი უცნაური თამაში. ძალიან უცნაურია. საბოტეთია ბრატ. ეს ასე დამეჭია ეხლა. მეგონა ვიცით სასტავრაზე მიყენია. ესე ფუთხი ხო? კაი. ბენდიჟი მინდა. თუ კეტი იყოს კაი. აუ რა იდიოტო ბაჭ. სკინებმა მომხიბლა ერთი სასტავდი ეს ფიჩარი. მეტი ვაფშე აუ. ესე ორი საათის მერე. ნუ ეს პინკის თემაა სასტავი ხა ეგ მაგაზე ხორიაზე არასეებს რა. ვიცი, ეს ატო შენდება გამაგებინეთ. არ მინდა ძმა. ეს ატო უნდა შენდებოდეს ეს უასრულო პროსტა ვერ. თან, აიავი. ჩინური კრეატივი არის რა. მაგრამ თქვენი გამოხმაურება თუ ექნება ამ თამაშს გადავიღებ ხოლმე რა. თუ თქვენ გაგისტორდებათ მაგ შემთხვევაში, მე როგორც ესე არ ვარ გაგიჟებული და ოღონ მართლა გეუბნები და გულწრფელად ვამბობ სასტავ. ანიმაციები არ მომწონს, რავი, ბევრი რაღაც არ არის რა მოსატენ. აი, კაციანერ დარბიში. ეს პიკექსები იქაც არის ძმა, კრეატივი. ამას წას უნდა დააწერო, წაგიყვანო 30 მან. ჩემი. აშვება. ა? რა ნაირად, კაცი თავისით არის.
Burada da operi hep şu. Kaç icma? Xor çar artık içem icma. Xoğam şu idoba. Ha? Rasak et hep. What the fuck? Kaçı tavsi tarlı sağa. Ali teşir bana ay tokş. Rari es şim adam. Da eyha. Gaz orada. Ara ara gaz orada. Eha ise rakı ya. Kamera ağır mı şops. Öse. Rahat sız tam içi ile tu atayım ha. Rahat çayık tu. Rahat yes. Bir cürü ne yerdar biz kaçı da o. Dedas bir çavar. Ver uzun ol brat. Harı çeyli kaçı. O ara. Tuya söylüyorsun. Ma usu atı gül ha. Da ta usu din işini böyle sakatar. Ხო არ უბერავს ბრატ, რამდენი ბაგია და. Кай გასორდა, არ გასორებულა. Ара იდიოტობა და. კაცი ნერეთა ვის აი შენი. გასორდი, თორე გადაულეწავი ხა. გასორდა, რაღაცას დავაჭერ გასორდა ბრატ. Şimdi ya, ben de adam diyordum. Ne kadar bir suha geldi, gaz orada. Garip için oluyor. Güzel şu be. Abi bir çoğum. Kasa uçar ya, kasa uçar ya. Magari tam eşit lan. Eren öyle oldu ya, kuvar hatta o. Galiba iki kavisi oldu tabi. Oli miyotsi sulle tue AK sprata e... Ai mira idioto qua. Ai mio, ai mio, ai mio. Puli da me c'è sta. Non credete che siamo sulle bambini ci puoi trovare come c'è sta. Ori saat ismi de tutku yasakıp sokular mevası bu bir çoğum. Nuhus kopi mayıs kayık var ha. Ama saatse çin ulpa dikini var. Vay, akat mı kumdu ses tarafı ne hay? Oh, sadıha, sabah. Ben ube putku yani sadıha. Era complimenti poti avuto creato di sacchi che mezzo tra. Ma cas poti bozze su sta, no. Dice ok, boy. Ai, c'è ore sati smene che va tutto qui, va. Che no scope is got, ma ma te viamo, va. Building sistemi açısı gibi yazıyor zaten. Ara çöte sona eriyor. Çöte sona eriyor sistem. Zona sona eriyor. Nogat sürüyle bebi main çağırız da. 10 Mart'ta nogat sürüyle bebi... Yani avayıp esmu hırıb rağıydı. Ay hımysan ne maçı bir moment zona. Ayna kaç. Ah, double pump, musul tema, ho. Sadece sesi tam aşıp, ho. İlk double pump, musul tema onda o ses tam. Ay, pumpi miydi? Double pump, ne var sıra mı? Daha iyi mi diyor? Ne ama ak pump sıra mı? Merak ay. Pumpi miydi, bro mu diyor? Evet, mahlalar maksuda, tore. Ne kadar es kamu gitti, ama bir de pump gitti, mak temeşi kamu gitti tor. Artı o bir evde.
Ach, die Tattoo-Foto Material ist ganz lustig, okay. Ach, ja, nach Material ist es am Sadar. Ja, nun, da muss ich es am Sadar. Mit Kiruara am Bau wird. Da tun wir gut, Sadar. Nun, mein Kaya. Balance ist das nicht. Kaya. Ach, ja, sieht okay. Aber müssen wir die Pampi erkennen, oder? Hey, Platz, wo Pampi mit dir erkennen. Oh, Grand Mills, super. Ich würde sagen, das ist meine Lust. Mach mir was. Inger, Jan, das ist das. Kaya. Tak to už jde, ani tam nakonec mají zase ty pěnky, když se to dá mít jde, teda. Sávol, sávol. Co dá ucnout, já se s toho vymeral, okej, no. Je dala čárnu, chvora, dále. Hej, jak jaký ten skop z kartu? Je maga skamat, prosím. Crazy, já víč vám tam ještě na skop z kartu. Oh, double pumping mi dá. O, da mult pumping am isor de budet, o. O, ala punci unde o sa ca. Pumping irti, irti, ligbi irti, o sa fuse mult, an mi de multe. Caut ra, irti pumping am citit, da, ai. Martelar usac mali sec, nu ba ce am tuis ra. Op, si cazi zi nasa hiara, ai ga, fuse modi. O, caut este, o sa stau. Da, oi, caut este, tra. Idiot, fuck. Oj, mycie. I za tym, a? A nie, darby sobie zjadłem, to co tam on był. A, w tym tkaj tylko kacjera. Double pump it wizał moi tramis. No, skopowi teraz gawał, kiedy tam go nie kosak ma nisja został, po? Power mintara, jeszcze ty pili, ty pili, a, do ciebie. A, jaki? Rahat nerede tadı emin seçili ben. Ki ben de bir maket sürü garuç. Rahat nerede ciddi ben emin mesela. Skate mutlu. Anu. Ceset kontrolü tu ne olsun. Merak şurada kontrol edeyim. Bro. Şey sürü bak. Ki ben de bir. It's okay bro. Ayrıca dikkat size var. Daha orak ayı. Hadi ya. Fight'im indem tamam. Şimdi gerek. Şu bir dikildir abi. Hakan deyin spot iyi. Komik hayır. Bir göğe doymalı bir. Aby, ej mi, na nic kalu svetko je sra. Skokaj, konkova se chetru a je. Ej, chodila mi na tuhle bytka, už je to lepší. Aha, mi jdu. Jeho, kod kone nic jsme, kod kone gelo debit, to. No kaj, jeho, chodila vane nič mohu cítit, čo musel jsem naš, chodila vane nič. Chodila vane nič mohu cítit, že kde bylo. A pak teraz unáším nic taky nechat, Marty, od toho hodně malé být, pojbo. A co mi sebi, já brá. Co je to? Jes, roce mu modivé mašiny, které nevstavit, co je má. Oa, Ramagaria. Oa. Ej, ej, čau, můj sůn. Oa, Ramagaria, má kaná, je. Oa, oa. Rari jest bywa. Pałś ta sygnali pisze. Czemum słyszy, nie? Czemum słyszy, idioto? Kaczej ta prawda. Pomogę tam jeszcze coś tam. Uff. O, ja no, skopić.
Ich denke, da gibt's was. Was hat das? Akalagai. Es ist die Gare, Kalki. Taus, Ari, zu kommen, Sir Moldis, Ra. Oh, nachher das Bild aus. Schön, Melfly Hope, ja, jetzt, was aber auch gut, Ein Switcher gab Bild aus, Bro, eigentlich. Melfly Hope, ich lockt so, die da, ein Gare gab mir Bild aus. Oh. Ara, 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 muck, Kodri, ja. Laut snow, ja. Ba. Ohne zu wissen, was ich mir heute sagst. Da ist er. Ba. Ich geh dich mal, Biaki, ja. Ba. Oh, Chemi, meine. Ba. Ba. Chemi, ach, mir, Biaki, ja. Mokad, mein Gott, ich bin so, dass ich mir die Mokad und Tarta Gauz getrunken habe, glücklich, subscribe, ist relaxed, du hast Harta, glücklich, und sagst, glücklich, drei, ist relaxed, damit ihr Kommentare abschießt, du rack, Video, so zum Gada, gut, schäm dich, ich hatte die Sachen, die ich nicht habe, damit ihr Tag, und ich hatte die Sachen, die ich nicht habe, du ja, Bild top, ja, es ist gut, darum, Sabor Jump, du schau, was du, trotz Kassa, ich will Tamasche, ja, Radis, überall, da hat es effektiv, ja, damit der Bulli, mein Ragaz, Minus, wieder Plus, Biox, er hat Minus, ist Roping, ja, ist da parallel, Urad, Chinuri არის ეგ არის და ეგ ბიჭები ნუ რავი 10 ქულიდან ამ თამაშს დაუწერდი ალბათ 7 ქულას ცოტა მკაცრი ვიქნები და 7 ქულას დაუწერდი თავადაც დამიწერეთ ძალიან თქო თქვენი აზრი აუყოვნოთ ეს ვიდეო 400 ლაიქზე თუ გსურთ რომ გამოვიდეს როგორ უნდა ჩაწეროთ ვიდეო როგორ უნდა ჩაწეროთ ვიდეო კი როგორ უნდა ჩაწეროთ ეს თამაში რა ვიდეო ხარ გადა მაგალითად მაგალითად დღეს ეს სულ ეს იყო და შევხვდებით შემდეგ ვიდეოში აბა ჰეთ